Angarișvaldebuli adgilobrivi xelisupleba. Xaragaulis merma sazogadeobas meriis tslis angariši gaatsno. Qobal Dursmanashvilmla vrtsladisaobra 2022 tslis manzilze miqzeul tsarmatebebze. Misi tkmit am periodshi miqzevebi infrastrukturuli, socialuri, kulturuli da sportuli mimartulebit ar shechcherebula. Proyektebi dafinansta adgilobriv byudzhettan ertad regionuli ganvitarebis fondis, maghalmtiani dasakhlebebis ganvitarebisa da sapilote regionebis integrirebuli ganvitarebis programebidan. Ჯამში დაიხარჯა 25 მილიონ ლარზე მეტი. სასმელი წყლის ქსელის რეაბილიტაციის შედეგად დაბას უწყვეტი წყალმომარაგება აქვს. Მიმდინარეობს წყალარინების პროექტის სამუშაოები. ყობალ ლურსმანაშვილის თქმით, ხარაგაული ქვეყნის 10 წარმატებულ მუნიციპალიტეტს შორის დასახელდა. Მერი იმედოვნებს, რომ გამოწვევების დადებითად გადაჭრა სამომავლოდ იმოქმედებს ტურიზმის განვითარებაზე, ეკონომიკისა და სოციალური დონის გაუმჯობესებაზე. Მერის ანგარიში საკრებულოს წარედგინება, ვებგვერდზე კი მისი სრული ვერსია გამოქვეყნდება. Დღეს ჩვენ წარმოადგენთ როგორც 22 წლის მერის ანგარიში, ასევე 10 წლიანი ანგარიში მერიის გაწეული მუშაობის შესახებ შეფასებები მოსახლეობას თვითონ შეუძლია გააკეთოს, იმდენად შთამბეჭდავი არის ჩვენთვის ეს 10 წელი, 10 წლის ფარგლებში მასშტაბური პროექტები, სოციალური, საგანმანათლებლო, კულტურული მიმართულებები, სასწავლო დაწესებულებები, ინფრასტრუქტურა, გზის, წყლის, წყალანირების და ამავდროულად იმდენად მასშტაბურია, რომ ამას ერთ შემაჯამებელ შეხვედრაშიც ვერ მოახერხებ სრულად ამოწურვა. Ამიტომ ჩვენ შესაბამისად ამ ინფორმაციას უკვე განვათავსებთ ოფიციალურად და ყველა ხელმისაწვდომობა ექნება თუ რა გაკეთდა 10 წლის ფარგლებში ხარაგაულში. Ხოლო რა შეეხება 22 წელს, 22 წლის ბიუჯეტი გამორჩეული იყო თავის სიდიდით. Ასეთი მოცულობის ბიუჯეტი ხარაგაულს არ ქონია, ასეთი შემოსავლებიც ხარაგაულს არასოდეს ქონია. დაიგეგმა 22 წლისათვის ორჯერ მეტი სოციალური და ჯანდაცვის მიმართულებით ბიუჯეტში რომ მოხმარებოდა ხალხს და უფრო მეტი დაიხარჯა ვიდრე დაგეგმილი იყო. შესრულდა ბიუჯეტი, საბიუჯეტო პარამეტრები 22 წლის ყველა მიმართულებით და გუნდმა კარგად იმუშავა. საერთო ჯამში აღმასრულებელი ხელისუფლება 22 წლის ფარგლებში მოქმედებდა ძალიან თავის კომპეტენციის ფარგლებში, ძალიან მაღალი შედეგობრივი თვალსაზრისით, აი კონკრეტული ხელშესაღები შედეგები დაიდო. Წელში 33-ზე მეტი მასშტაბური პროექტი განხორციელდა, 170 ადგილობრივი სოფლის მხარდაჭერის პროგრამით პროექტი განხორციელდა, ანუ ჯამში 200-ზე მეტი ახალი პროექტი მიიღო ხარაგაულმა. Ეს ყველაფერი მიიღო მოსახლეობამ. Და თითეული მოსახლეობისთვის არის ხელშესახები. Ჩვენ არ ვსაუბრობთ მხოლოდ და მხოლოდ, ჩვენ ვამბობთ, რომ ეს ყველაფერი რეალურია და ამ ყველაფრით უკვე სარგებლობს მოსახლეობა. Და მათ, ვისაც მიაჩნიათ, რომ ეს ესე არ არის, ვეპატიჟები. Ჩემთან ერთად ნებისმიერ სოფელში წამობძანდეს და ვაჩვენებ, რომ ხარაგაულის სოფლების 80%-ზე მეტი ცენტრალური გზები სოფლამდე არის უკვე მოწესრიგებული, მოასფალტებული, მობეტონებული, მათ შორის წყლის სისტემა, რომელიც 24 საათიან წყალსაცვლის ხარაგაულს, ეს არის ხელშესახები. Შეუძლიათ ნებისმიერ ოჯახში შებძანდნენ, მოუშვან ონკანი, წამოვა წყალი. Ასევე გზა, რომელზედაც იყო პრობლემები, არის უკვე მოწესრიგებული და ხარაგაულში არის ძალიან ლამაზი გარემო, რომელიც უფრო და უფრო ყოველდღიურად ლამაზდება. ხარაგაული წინ მიიწევს, პრობლემები გვაქვს, ამ პრობლემების აღმოფხვრაზეც მუშაობთ, უპრობლემო ვერ ვიქნებით, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ გვსიამოვნებს და გვიხარია ის, რომ მოსახლეობის მოთხოვნებს პასუხობთ, გამოწვევები რაც გვიდგას პასუხობთ, ცენტრალურ ხელისუფლებასთან, მაჟორიტარ დეპუტატთან, ბატონ პაატაკვიჟინაძესთან, საკრებულოსთან, მის შემადგენლობასთან ერთად ვახერხებთ იმას, რომ მოსახლეობისათვის პროდუქტიულები ვიყოთ და ვაკეთოთ ის, რასაც ხალხი გვიკვეთავს და გვავალებს. Ასე რომ ხარაგაულელებო, გილოცავთ შობა ახალი წლის დღესასწაულს, უკეთესი წლები გვექნება წინ და კიდევ ბევრი რამ გაკეთდება ხარაგაულში. Ესეთი ხარაგაული, როგორიც ეხლა გვაქვს, არ ახსოვთ წინა თაობებს ესეთი ლამაზი, მაგრამ მე ვამბობ, ეს არაფერია იმასთან შედარებით, რაც გვექნება მომავალ წლებში, კიდევ ბევრი გაკეთდება ხარაგაულში.